მნიშვნელოვანია, რომ თბილისის მერიამ უზრუნველყოს ქალაქის ურბანული განვითარების სწორი ხედვის ჩამოყალიბება და ურბანული პოლიტიკის განსაზღვრა. შევქმენით ახალი ურბანული განვითარების სამსახური. მინდა წარმოგიდგინოთ ახალი საქალაქო სამსახურის ხელმძღვანელი ვახტანგ ჯოხაძის კანდიდატურა, რომელიც რა თქმა უნდა გადაეგზავნება თბილისის საკრებულოს. ვახტანგი, პროფესიით გახლავთ ურბანისტი, სივრცით დაგეგმვისა და სამშენებლო საქმიანობის ექსპერტი. აქვს ამ მიმართულებით მუშაობის ძალიან დიდი გამოცდილება. დიდი იმედებით უყურებთ ჩვენ ამ ახალი სამსახურის შექმნას. გუნდის ბირთვი უკვე ფორმირებულია. ჩვენ ვაგრძელებთ ამ ხრივ მუშაობას და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, რისთვისაც ეს სამსახური იქნება, ეს არის ქალაქშემოვლითი პროცესების რეგულირება. და მე შემიძლია გითხრათ, რომ ჩვენ ამ მიმართულებით გვექნება ნამდვილად წინ გადადგმული ნაბიჯები.